რადიომდე იძახა, რომ სტალინი უმერო. ეს დღევანდელ დღესავეთ მახსოვს, რომ რუსულად იძახა სტალინი უმერო. და მამაჩემმა იკივლა, სტალინი მოკვდა, ჩვენ დავრჩით. ვიღანცი ვიყვანს აქედან. ყაზახისტანში გაგვასახლეს. მესამე კლასის ვიყავ მაშინ. მე ბაღანა ვიყავ, მე მიხარიოდა, აცხამი მივყავდი. არც ტიროდი და არც წყვილოდა. უფროსები ტირიან, კლეჯენ ქვეყა. ჩეველით, მატარებელზე, ბათუმში. და გვაგდუმნეს ამ მეშალონზე. იალა, წეველით. წეველით და ვიარეთ, ვიარეთ, რა ვიცი, 18 დღე და ღამე ვიარეთ. ცოტაი არ გვიარეთ. სტალინმა გამოვასახლა. ყაზახისტანი ერქვა რაიონს, სოფელი რაიონს და ჯამბული სოფელი ერქვა, ჩვენ სოფელს ერქვა, ჯამბულში ვიყავით. მამაჩემმა ლოგინად ჩავარდა სიმწარესკენ. იმხელა ინევრულა, რომ რატომ გამასახლეს. რა მქონდა ამ ფერი გაკეთებული გამასახლეს. კომენტატურაში რომ დიგვიძახეს კანტორში, ჩვენი რამე დანაშაულობა არსად არ ეწერე. და კაც უკვირდა, რომ რაზე გამოვასახლეს თქვენ, რაზე წამოგიყვანეს. სამ წელსაც ნახევარ ვიყავით. სამჯერ მოსავალი ავწიეთ. ყანა სიმინდი, სამჯერ ავწით, დავშვენით, მეშოკებში ჩავყარით. რა ვიცი, მე რომ დანახული მაქ და მე რომ გამოწევლი მაქ, ირო მეუგონო ყველაი და ვთქვა, გასულელდება ადამიანი. მეტრო ნახევარი, 2 მეტრო თოვლიყო, იმხელა თოვლიყო ჩვენ ადგილზე. იქიდან რომ მოვდნენ солдатებმა, მოვდნენ ქართველები, მოვდნენ ბათუმლები. ამოვდნენ ღამეში. მამაჩემი შეეშინდა, რომ რაზე დემეცენ ამ დროს ამდენმა ხალხმა. ზამთარი, გარეთ ვერ გეხედებდი. ნახეთ რომ გათეთრებული არიან ეს ხალხი. შამე იყო ანა სახლში, გაატბო, გააშრო და მერე მოყვენ მათი ამბავი, რომ ჩვენო აქაო იმ ფერ ადგილზე ყოფილ ხართ, რომ თქვენ აქ ვერ იმცხოვრებდო, ძნელა იმცხოვრებდო და გაგასახლებდო აქედანაო ორთა ბათუმშიო. იმ ტყვილობით გვითხრე. გაგვასახლებ, მამაჩემმა არ ქნა, მე სადაც ვარ და მინდა აქ ვარო. მე ამის მეტი ვერსა ვერ წავარ. არანა გაგასახლოთ, გეგმა გვაქვს. გეგმა აიდან მეიტეთ, მე გეგმაო თქვენურა. თქვენ საბჭოდანო გვითხრეს. ჩვენ საბჭოში ბევრი ადამიანზე უკმაყოფილოც იყვნენ. პაწაი კარგად ცხოვრობდა მაშინკაცი. არ მოწონდნენ მაგ ფერი ამბა. ჩაგვაყენეს დილაზე გამთენიოს გზაში. ჩვენით არ შეგვეძლო გავლა გამოვლა. სახლში ცხოვრება ჰქონდა, ჩვენ რაფერი ცხოვრება. 7-8 ძრო ხავდა მეწველი. 3 ცხენი ხავდა. უღელი ხარი ხავდა, 15 თავი, 9 ხარი ხავდა. გავსილი ყველაფერი. მოგვიტოლეს და წევ გვიყვანეს. ჩაგვაყენეს გზაში. გიგვიყვანეს მაგ საბჭოში. რომ 5-6 მოსახლე კიდევით მოყრი. იმდენი ხალხი რომ გაბნელებული, მაგრამ მე ბაღანა ვიყავ, მე მიხარიოდა, აცხამი მივყავდი. მე ვერ არ ტიროდი და არ წყვილოდა. უფროსები ტირიან, კლეჯენ ქვეყანას. ჩაგვაყენეს გზაში, რომელიც შეგვეძლო ფეხიციარული, შევძელი წეველით, რომელიც აზრუბით. ასწიეს და წეიყვანეს, ეგ ქონება დარჩა. ვინ წეიღებდა ქონებას? თხავო და კალივო და ხორციო, წამეიღეო და აჭამეო იმასო. ბაღნებსო აჭამე ხორციო, რა თქინდა ამდენი თხა ხორშიო. ორთა ბათუმში თუ მასახლებთო, აქედან ამოვალ და წევყვან მერე.
შენ გაგახარა ერთმა ვიღან მოგცა მაითხა და ვიღან დაგვანახვა თვალი რომ ჩიგვიყვანეს ხიჭავში ერთი 100 მანქანა იდგა გძგრივში გვიცრიდნენ რომ კოლონა ჩამდგარიყო და მატარებელთან ერთად მივსულვიხარით მიველით მან და გვაგდუმლეს ამ ღია მანქანებზე ღამე ჩეველით მატარებელზე ბათუმში რომ ეშალონი ჩამდგარია სამ მუშების ეშალონი და დაგვაგდუმლეს ამ ეშალონზე ადარი შენი ორთა ბათუმი იალა წეველით ფოთში გასლამდინ ერთი წუთით არ გაჩერებულა მატარები მერე გაჩერდა იქ საჭმელი შემოგვიტანეს სალდატებმა რაც ხავედრებში ჩასხმული სუპები თითო კურუშკადი გვინაწილეს იქ შევჭამეთ და უხევსუმმა ხალხმა და უჭმე ცხრა მოსახლე ერთმა ერთ ვაგონში ვიხარდით ცხრა მოსახლე ლოგინი არ ჰქონდა და საწოლი არ ჰქონდა ზოგი პოლებზე ვიყავით ზოგმა მინცხა მაგვასწრეს ხომ თარვები ჰქონდა იმეშალო იქ დაწვე ფოთში რომ ჩეველით იგირი გვაჭამეს საჭმელი ასღა თითო კურუშკა სუპების გვირიგეს იქიდან ერთი საათი გაჩერდა და მემლე დაკლიტეს კარები და წიგვეყვანი წეველით და ვიარეთ რა ვიცი 18 დღე და ღამე ვიარეთ ცოტაი არ გვიარეთ და ფერი არ ჰქონდა მატეს მას საგზაო მას ეშალოს რა ახლა ის იყო მაშინა კრუკში ასე ყინულები იყო და კიდული მხელა სიცივე იყო და ჩვენ იქ მატარებელში მიყვანეს ულოგინოთ და უემოთ გეველით რა ვიცი ქონახშირის ფეჩი ჰქონდა შუაზე შემოვდოდა სალდატი მას დაანთობდა ერთს დაანთობდა ღამე და ვსიო პაწას კულოკი და სტიგვიტევდა ქონახში და გეარდა და წევდოდა 24 საათში ერთი შემოსლა იყო და ერთი ჭამაზათი რას გვაჭმევდნენ აცხა სუპები გაკეთებული სუპები და ღორის გუხრუკავი ხორცის ნაწეკვები შით და ღორდის ნაწეკვებზე ჩემმა ძმამ, ჩემი ძმამ ერთი წლით პატარა იყო ჩემი. მე ჩხუბა მე მომაი ნაწეკვიოდა. არა ვერ მოგცე მუთხარი. ვერ მოგცე მე მინდა. ეი ამფრად იმდენი თხაცხვარი დავდიე სახლში და ღორის ნაწეკვზე ვიკინტლეთ პატარები. ბაღნებმა რა ვიცი, მე რომ დანახული მაქვს და მე რომ გამოწევლი მაქვს, ირო მე ვგონო ყველაი და ვთქვა, გასულელდება ადამიანი. რომ ჩეველით ადგილზე, უკვეო გადმოსვლის დროებიაო, მატარებლიდან გადმოსვლის დროებიაო და მანქანები მიიყვანეს და თითო მოსახლე დაგვაჯდუმლეს ამ ღია მანქანებზე კიდევ. მარა მაიქ რაფერიყო იცი ოკობიკო არიყო მინდორი ადგილები და გაწვინდა იმღამეს და იმ ხლომოში მანქანაზე დავჯექით მამაჩემს უთხრა ერთი მაჭახლიდან იყო და იმან უთხრა რომ ჩემი ქმარიო არალიო ადგილზე და ოპატრონო თუ არ წამოსულიო და შენნა გვეპატრონო და შენ მანქანაზე დაგვაჯდუმლე ჩვენ დაჯდე ჩვენ მანქანაზე და წეველით ერთად ამ ორმა მოსახლემ მიველით ყაზახისტანში გამოასახლეს ყაზახის სახლიდან და ჩვენ შეგვიყვანეს მიწაზე არც პოლი იყო არაფერი არა მიწა იყო ტალახის სახლები იყო დავჯექით იგიქა მწხამ მემრე ბერძენმა კალმა მოუდა დიგვინახა რომ ჩვენ არაფერი არ გვაქვს, არც სკამი, არც ჯორკო, არც სტოლი, არაფერი არა და იალბუზი ასე ვიყავით ძირში. ერი და წევდა და თივა მოგვიტანა ორი ჭვირთი თივა და გუფინეტე იქზე დავჭიქით. იმღამეს თივაზე გავატენით. მემრე მოგვიტანა პროდუქტი, იქაური აირანი, მაწონი, იმფერი ცხოვრება ჰქონდა რომ
ძროხა ყავდა ნაწველი ქონდა, ჭადი ქონდა და გამიეცხო ჭადი დიდი კეცით და მოგვიტანა დიგვიდვა და ბჭამით. იქ რომ ჩეველით იქ ცხოვრება ძალიან ადვილი იყო. ბამბა იკრიფებოდა. ბამბა ჩემი საკრეფელი იყო, ადვილი იყო. ბაღანა ბღალე და უკრიფე პარე მეშოქი ბღალი. 100 კილო ბამბას ვკრებდი მე, მარტო. იყო მუშახე შრომადღეზე. ერთი შრომ 15 შრომადღეს ვაკეთებდი 15 დღეზე. ამ შრომადღეზე იძლევებოდა 500 გრამი პურის კაკალი, 500 გრამი ბრინჯი, 500 გრამი შაქარი. ეი და ერთი მანათი ფარ. ამ ერთ შრომადღეზე იძლებოდა. 15 შრომადღიდან რამდენი მომიწია ახლა? მე მარტო და ჩემი მამა აკეთებდა, ჩემი ძმაც ზე უყვაიტის ისაკეთებდა და არ გვიჭირდა ჯამაიკა. გეველით ბაზარში ხორციც იყო. ჩვენ მიწამოგვცეს კარტოფილი დავგებიც, მინდი დავთესეთ. ეი, პური გვეძლეოდა ზათი, პამიდორი დავგეთ, კიტრი ჰქონდა და ყველაფერი ამსინი ჰქონდა. მარა, ნა პრინციპრუმ წასული ვიყავით, მამაჩემმა ლოგინად ჩავარდა სიმწარისკენ. იმხელა ინევრულა რომ რატომ გამასახლეს. რა მქონდა ამ ფერი გაკეთებული გამასახლეს. კომენტატურაში რომ დიგვიძახეს კანტორში, ჩვენი რამე დანაშაულობა არსად არ ეწერა იქ. და კაც უკვირდა რომ რაზე გამოგასახლეს თქვენ, რაზე წამოგიყვანეს. ყაზახისტანი ერქვა რაიონს, სოფელი რაიონს და ჯამბული სოფელი ერქვა, ჩვენ სოფელს ერქვა ჯამბულში ვიყავით. კირევში ბაზარი იყო და ბაზარში გავდიოდით. 3 კილომეტრზე მეც ჩვენ ვერ გივდოდით. 3 კილომეტრი იყო ჩვენი გასული. იმ ბაზარში მიგვიყვანდნენ ჩვენი უფროსები, დაცვა გვყავდა ჩვენ. დუცველი იქ არ ვიყავდით. ყოველთვის დაცვა იყო. დილაზე მოვდოდა, აღწერდა რაცხას და გვაპროექტებდა წევდოდი. სამუშაოზე წევდოდით, მოვდოდით. მის განკარგულობაში ვიყავით იმ კაცის განკარგულობაში. ბაზარში რა გვინდოდა ის დიგვიყვანდა გვაყიდიებ. იყო ყველაფერი შემოსავალი ერთი ორი თვის მერე კარგად ვიყავით ძალიან. სანამ ჩვენი ფარა გვეყოფოდა იქიდან მოგვიწია. მერე გამოსახლები ხან სტალინმა გამოვასახლა. მოგცა ზაბუთი რომ ჩვენ თავისუფალი ხართ და წახვალ სახლებში. მაღალბაში რადიო მდეიძახა სტოლბაზე, რადიო იყო, იქ ლაპარაკობდა რომ სტალინი უმერო. სტალინი უმერო, მამაჩემმა დაიწყო ტირილი, მე დავჭია კუკუ. სტალინმა გაგვასახლა, იმას ნაწიეყვანა ჩვენ, ჩვენ ვეღარ წავალ აქედან. мама ишиша რომ დავრჩები ჩვენ აქაო სტალინი არ გაგვასა მოკვდარ ღანაცი გვიყვანოს აქ იმ დღე რა ვიცი ის დღე არ მეიგონება იმ პირი დღე იყო რომ ჩვენ იქ ვიყველამ რომ ვიტირეთ გეგონებოდა ქტარიყო სახლში იმხელა სიმწარე გავწიეთ მაშინ და იქიდან მამაჩემმა დაწვა ლოგინად აქ ჩამეყვით ავატყობი აგვართვეს ეს ზაბუთები უკან და სამ თვეს ართმული ჰქონდა ეს ზაბუთი. სამი თვის მერე მეიტანეს ხამაი ზაბუთები და დიგვირიგეს და მალინკო ვიგებდა მე მგონია მაშინ სტალინის მერე და იმ მალინკომმა მისი სახელი უარი გამოგვიშვა ჩვენ. სამ წელიწად ნახევარ ვიყავით. სამჯერ მოსავალი ავწიეთ. ანა სიმინდი სამჯერ ავწით დავშვენით მეშოკებში ჩავყარით. თითო როლი ტონა მარტო შაქარი და ბრინჯი და პურის კაკალი წამევღებით იქიდან და სიმინდი არ მეკითხებოდა ქვეყანა დაგვჭ. მამაჩემმა იმ
თქვენ ყურბანი ხომ იცით რა. შეპირდა რომ ღმერთო აქედანო მიყვეო. მე ამ მიწას მომაშორვე და ჩემ მიწაზე მიმიყვეო. აკრუმეო მე გამასახლებენო და ხალხი მოაო. იმ ხალხსო ყურბანინა დუკლა და დუტიონა და ჭამონ მათაო. და ჩვენ რომ ვჭვირთებდნენ მანქანაზე ხალხი, წევდა იმან და მეიყვანა და დაკლა ეზოში და დუდვე იქ და წამველით ის. დაბრუნება ძალიან კაი. დაბრუნება იმფერი კაი, მატარებელი იყო. დაგჭვირთეს თითო ვაგონი თითო ადამიანზე იყო. ჩვენი ქონება ჩვენ რაც ხაი ქონდა, ქვეყანა რაც ხა ერთი ყათი ლოგინი არ წიგვიღიან, დავწოლილი ვიყავით და 15 ყათი ლოგინი წამევღეთ. იმდენი ტონა პურის კაკალი, ბრინჯი, შაქარი წამევღეთ, სიმინდი წამევღეთ. ქვეყანა რაც ხა წამევღეთ. ცხა რომ მიყავით ჩვენ აცხაიდან გაგვასახლეთ, იქ მივიმივეთ. ჩვენ სახლში. მარა ჩვენი სახლი ცარიელი იყო სუ. აღარც ახორში იყო რამე და აღარც სახლში. გაცლილი იყო. ძიეღეს ყველაფერი. დიდვანი ოროლი ჭურებით სავსე თაფლი ჰქონდა. სკები ხვავდა 80 თავის გაქვავდა. მამაჩემი ხელობდა მაგას. ისინი ყველაფერი სუ წაღებული. რამე აღარ მინმეს აღარ მოცემია უკა. მამაჩემი დაიბარეს ფერმაში და მიიყვანეს და მისცეს ერთ იმპერიის როხარომ იმა ახორში არ დააბემდა მამაჩემი. დავუტია ისე ვიქნა წამოდა. მარა ჩემმა რძალმა, ჩემმა ბიძამ, დედაჩემის ძმებმა თითო ზროხად იგივებს და იმით გეველიდა. წევრები ცხოვრება წინ. ჩვენ იმ დროში იმ სტალინმა არ მოგწა კაი ხეი. გაგვასახლა. აგვაბნია და გვაბნიგდა. მოგწა კაი ამბავი, იმ არას ვიფიქრებდით. არასდროს კარგს არ ვიფიქრებდით. იმ ბოლო ხანუმ თავრომამ ჩვენ გამოგვასახლა. ის ისე უყვარდა მამაჩემს, რომ მალმალე მეიგონებდა სულო. კაი კაცი ყო იმან გამოწამოვიყვანა. იმას ამბობდა და წიგვიყვანა და დაგვაბნია და აქვთესა დაგვთესა და რამდენი გზაში ხალხი მოკდა და მატარებლიდან აგვართვეს და წეიყვანეს აგადააგდეს კაცმა არ იცით. ცოდვა მიიგო იმ კაცმა, კაიქნა რამე. პაწაი დიდი ყოფილი ვიყო, ყველაფერი მე მახსოვდებოდა, მარა ახლა სიმოხუცის იმაში რომ ვარ, აზრი გათიშული მაქვს. არ მაკაზრი. ყველას ვერ ვამბობთ ვარ. ქვეყანა ამბავი ჰქონდა მაგ. მაგ გასახლებას ამბავი ჰქონდა. რაც ხა ჭურჭელი და რაც ხა პროდუქტი რომ წამეიღო ხალხმა, იმხელა თოვლი და იმხელა გაჭირვება იყო. გზის, მაშინ გზა სოფელს არ ჰქონდა. და მანქანა არ ყავდა ვინ. ის მოსახლეებში დაანაწილეს ისევ და და ჩვენ მშიერი წეველი.